შვიდება ყველას მეგობრებო. დღეს ესეთი საუცხო ვიდეო გამომიცანა ერთერთმა მღვდელმა, თუ არ ვცდები, მუჯირი ქვია ამ მღვდელს, იაკობ მუჯირი. Და მითა ამაზე ვიმსჯელოთ რა ჩვენ ყველა ერთად, რატო ახლა იცი, ძალიან საინტერესო რაღაც გაჟღერდა, ახლა გაჩვენებთ მე. Ავა გამორთო აქ ერთი წუთით. Წავიდეთ ახლა და ვნახოთ რა ხდება. Am videoș. Let's go. Ok. Echa mi ceartă la mas. Video asta mă usim în odertat, ho? Pe uri araris, tutaris. Odhiciu tie trăgăț. Natalie sunt semeli. S-a probabil și copii, axaunis, tauis, moța, peps, cristestan, aș greb să angoar sit webs. Și că tu ești sahit. Și în hara, mă mă valianu, spasa mă velodet. Anu tuki, s-a ftis metolo termins. Can martaut, am შემთხვევაში მომავალს ეს უკავშირდება და სინონიმია მესიისა და ნათლისმცემელი უფალს ეკითხება შენ ხარ მესია განკაცებული თუ სხვა უნდა განკაცდეს და გამოგვიხსნას ჩვენ სავარაუდოდ როგორც განმარტებლები და ისტორიკოსები აკვირდებიან არ უნდა მომხდარიყო ისე რომ ამ სიცოცხლეშივე მიიღო პასუხი ნათლისმცემელს მოწაფეთაგან და მიიღო სიტყვები უფლისაგან რომ არქუთ რომ კელობელნი ლენან და გლახაკთა ეხარების. Ანუ ამოწმებს რომ იგი მესია, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით არ ამბობს რომ მე ვარ განკაცებული მესია, როგორც უფალი სხვაგან მრავალჯერ ახსენებს, ხე ნაყოფით იცნობა და ის ამბობს ნაყოფებს. აი ამ ნაყოფებით არის საცნაური რომ განკაცებულია მესია, გლახაკთა ეხარების სულიერათაც და ხორციელ გლახაკებზე აქვს საუბარი და რა თქმა უნდა ამოწმებს ამით რომ განკაცებულია იგი, მაგრამ სავარაუდოდ თავის კვეთა ისე მოულოდნელად და ისე სწრაფად აღსრულდა, მას ამაზე პასუხი ვერ უნდა მიეღო, ვერ მოასწრებდა ამ პასუხის მოსმენას. მნიშვნელოვანია ის, რომ განმარტება არის ორგვარი. ერთი ის, რომ იოანე ნათლისმცემლის მოწაფეებს სჭირდებოდათ რწმენაში განმტკიცება და უფლისაგან მოსმენა იმ სიტყვებისა, რომ ის არის მესია და მათთვის იყო ეს კითხვა გაჟღერებული და შეიძლება ასეც იყოს, იმიტომ რომ ქრისტეს მოწაფებიან იოანეს მოწაფები მაშინ როდესაც იოანე უკვე აღესრულება მოწამეობრივად. მაგრამ არის მეორე ადამიანური ფაქტორით განპირობებული ეგზეგეტიკა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სიკვდილის წინ საპყრობილეში მყოფ იოანეს თავადვე ჰქონდა ეს კითხვა, რომ ვისაც შესწირა მთელი ცხოვრება, ვისთან დაკავშირებითაც ამბობდა, რომ გამზადენით ქსანი უფლისანი და წრფელყვენით ალაგნი მისნი, ეს არის იესო ნაზარეველი, ანუ განკაცებული მესია თუ სხვა უნდა განკაცებულიყო, ანუ მისი ასე ვთქვათ შრომა კონკრეტულია და მართლაც მესიას ემსახურებოდა და მისი გზა განამზადა თუ კიდე უკვე სხვა დროს უნდა მოველოდოთ მესიის განკაცებას, იმიტომ რომ მესიის გზა განამზადა ფაქტიურად ესაია წინასწარმეტყველმაც, როდესაც თქვა რომ აჰა ეს რა ქალწული მიუდგება და შობს ზეს და უწოდებენ მას სახელს ემანუელს, რომელიც თარგმანებით ნიშნავს ჩვენთან ღმერთი და ყველა წინასწარმეტყველი ირიბი მნიშვნელობით ქრისტეს გზას განამზადებდა. მაგრამ აი ეს კითხვა რჩებოდა აქტუალურად. შენ ხარ ამ მომავალი, ანუ სხვა სამოველოდეთ. ხო, ძალიან საინტერესო კითხვა დასვა, ხო? მოდი ბოლომდე მოусმინოთ, რადგან ეს საინტერესოდ საუბრობს ეს ბატონი და მოდი მერე გავაგზელებ ჩავერთვები მე ჩემი შენიშნებით, რეპლიკებით და მოდი აი ერთი წუთი გადარჩა, მე მგონი თუ არ ვწდები. ხო, ორი წუთი გადარჩა. გარდაიცვლებოდა წინასწარმეტყველი, იბადებოდა სხვა ახალი და ისევ სხვა განაგრძობდა კიდე ასე თქვა გზის გამზადებას, მაგრამ იოანე უშუალოდ მისი ცხოვრების დროს მომსწრია მისის განკაცებისა თუ არა, ცხოვრების ბოლომდე მან არ იცოდა. ესე იგი იოანე საპრობილეში რჩება თავისი რწმენის ამარა. მან უნდა ირწმუნოს, რომ ქრისტე არის განკაცებული მესია და რომ ის ჭეშმარიტი წინამორბედია, ჭეშმარიტი მესიისა. და ჩდება კითხვა, ქონდა თუ არა იოანეს ამგვარი რწმენა და ეკლესია პასუხობს ამაზე, რომ ქონდა. და საიდან ვიცით ჩვენ ეს? იქედან, რომ დედის ნაშობთაგან მასზე აღმატებული არავინაა. ესე იგი მისი რწმენა არის უბიწო და შეურყეველი. მართალია მას შეიძლება, ანუ ხვდებით რა ხდება, მისი რწმენა არის უბიწო და შეურყეველიო და მერე ადამიანს, ანუ ძალიან უცნაური რაღაცა, ნახეთ რა, აი ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, იოანე ნათლავს ქრისტეს
Da, credeți că mesarii sîs romelmat sunt aici, n-aș da. Eu bine băcăl strom. Tcuven, me vin var. Da, ai es adamiani. Ce am zău promet imodis romelmat sîs. Unda i cadă gos da aici sîns samcaros. Ha, da, șem de gnat la bistros. Ioane natlaus Cristes. Ha, mehuar natlau. Ioane natlaus Cristes. Da, am bobstrom. Șen chiaris, visat velodito. Da, eclă eu bine anu mere. Să aprobileșe uște pe kitwa. Martla არის ეს ის მესია თუ არა რა და ეს ადამიანი იძახის რომ ასევე წერია წერილში რომ იოანეს ერწმენა იყო შეურყეველი განვიხილოთ ეხლა ბოლომდე მოусმინოთ რა შეიძლება ქონოდა ესეთი აზრი და ბრძოლა სულიერ მაგრამ მანამ ბრძოლაზე გამარჯვა სიკვდილის წინა მის ერწმენა იყო შეურყეველი გარდა ამისა ჩვენ ვიცით რომ იოანე ნათლისმცემელი გამოისახება იკონოგრაფიულად ფრთებითაც და აი ეს პერიფრაზი მასთან ხსენებული არის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში ნახსენები რომ ის არის ზეცისაკაცი და ქვეყნის ანგელოზი მაგრამ უპირველეს ყოვლისა მიემართება ნათლისმცემელს და რადგანაც ის მისი მოღვაწეობა ანგელოზებრივ მოღვაწეობას უკავშირდება და პარალელიზმი ამგვარია ამიტომაც ფრთებითაც გამოისახება იგი როგორც ზეცისაკაცი და ქვეყნის ანგელოზი მამა იაკო ეს ის Anu gavigat, ასე იგი gavigat, ჩვენ საბოლოო ჯამში რომ იოანე ნათლისმცემლის მართალი ეს ორჭოფობა ქონდა კითხვა სვავდა. Აი ნახე რა ჯანსაღი აზროვნებაა, შენ შეიძლება თქვა ერთი რამ და ამტკიცო, აი მე მოგნათლე და ეს ადამიანი არის ის ვინც ქრისტეზე ამბობ, ხო? Ну ეს მესია, ხალხო გაიგეთ. Და მე რე სადღაცა რო ვზივარ ჩემთვის კონჭულში იქ სადღაცა ოთახში, ხო? ოთხოთ კედელში. Ik მიჩნდება კითხვები, რომ რა არის მართლა არის ეს მესია თუ არა, კაცო, კი ვთქვი, მართალია, მაგრამ მე არ მაქვს ზუსტი პასუხი, მართლა არის მესია, მართლა. ხვდებით, აი ნახეთ როგორი რაღაცაა რა. Ურყევი არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში იოანემ რა გადაწყვიტა თავის სავში, არავინ არ იცის. Ну, ვენდობით ქრისტეს სიტყვას, რომ მისი რწმენა არის ურყევი. Ვენდობით იესო ქრისტეს, რა თქმა უნდა, ხო? Ანუ ლოგიკურად რომ შეძლოთ დასკვნა უნდა გამოვიტანოთ რომ იოანე ნათლისმცემელმა საბოლოო ჯამში გადაწყვიტა თავის თავში რომ იესო ქრისტე არის მართლაც მესია. ხვდები არ აღემატებოდა მისი იოანე ნათლისმცემლის სიწმინდე არ აღემატებოდა უფრო სწორედ არც ერთი სიწმინდე არ აღემატებოდა იოანე ნათლისმცემლის სიწმინდეს ქრისტეს მერე მაგრამ აი წარმოიდგინეთ რომ ასეთ ადამიანსაც უჩდება კითხვები. მაშასადამე ჯანსაღია და აბსოლუტურად დაშვებულია ის რომ შენ გაგიჩნდეს კითხვები, როგორც პრო, ისე კონტრა. Ანუ ერთმანეთის საწინააღმდეგოდ მიმართული კითხვები. Რაც მაგალითად მე გამიჩნდა ამ ბოლო დროს კითხვები, როცა ნარიმანის კართან ვიდექი და ვფიქრობდი რა. Უბრალოდ მეფიქრებოდა. Გასაგებია რომ ადამიანზე ყვებიან წმინდანია, მეფია, ამდენ სასწაულებს ახდენს და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც მის კარის წინ ხდება ამხელა ხოცვა ჟლეტვა თქვა, ხო? Რა ხდება? Თუკი წმინდანია, წმინდანი გამოვა და დააშეშვინებს ამ სიტუაციას, მაგრამ იმას თავში შეიძლება თავში მისიები აქვს იქ რო ხალხი გამოსცადოს თავის ექსტრემალურ სიტუაციებში და ასე შემდეგ, მაგრამ მეკობრებო, მაგრამ აი მინდა გითხრათ რა ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება და აქვს იმის ნება რომ დაუსვას თავის თავს კითხვები რათა გაირკვეს რა არის ჭეშმარიტი თუნდაც თავის თავში თუნდაც სხვა ადამიანთან საუბრის დროს თუ კი შენ კითხვებს არ უსვავ შენს თავს როგორც პროს ისე კონტრას არ ანუ როგორც დადებით ისე უარყოფით არ მსჯელობ ამა თუ იმ საკითხზე, ხო? მაშინ შენ ბრმათენდობი და ბრმათმინდობა არცერთ წმინდანს არ უსწავლებია ჩვენთვის და არც იესო ქრისტეს უსწავლებია ჩვენთვის, რომ მივენდოთ ვინმეს ან რამეს ბრმად. ჩემი ხალხი, საქმეთი გამოიცდება. საქმეებში გამოჩნდება, რომ ჩემნაირია ამბობს ქრისტე, ხო? Და თუ კი მე ვხედავ ადამიანები ამბობენ ერთ, მაგრამ აკეთებენ სხვას, აქ რა თქმა უნდა არის იესო ქრისტეს სიტყვები უზენაესი და ვამბობ, ეს ადამიანი არ არის ჯერ ქრისტიანი. შესაძლებელია რომ ეს ადამიანი გახდეს 20 წელში,
ურთვეში, ორკვირაში ქრისტიანი, მაგრამ ჯერ ეს ადამიანი არ არის ქრისტიანი. იმას ესედა მე ან ვიქნები ამ ადამიანთან ერთად, თუ კი მე მინდა რომ ის გავზარდო, ან მოვშორდები ამ ადამიანს, თუ კი მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანის გაზრდა ჩემი საქმე არ არის. ხვდებით? აი ეს არის ყველაფერი, მეგობრებო. Და ასე რომ ზოგიერთი რაღაც სახარებაშიც ისე გაურკვევლა წერია, რომ ხანდახან გეფიქრება ხოლმე ადამიანს, არის რომ მართლა დაწერილი ეს სახარება იმის ნიადაგზე, რაც ქრისტე მიქადაგა, თუ არის ეს შეთხზული ყველაფერი. მაგრამ მინდა გითხრათ რა, რომ მე თავად ხილვაში ნანახი მყავს იესო ქრისტე და მე ზუსტად ვიცი, როგორ გამოიყურება იესო ქრისტე. ამაში მე ვერავინ ვერ გადამარწმუნებს, რომ ქრისტე არ არსებობდა. Ну, შეიძლება როდესღაც დავეცე და მე ვთქვა, რომ არ არსებობდა, მაგრამ ვერც იმას დამარწმუნებს ვერავინ, რომ სხვაზე მითხრას ქრისტიაო, იმიტომ რომ მე ვიცი, როგორიც არის იესო ქრისტე. ნანახი მყავს იესო ქრისტე და ვიცი. ამიტომ თქვენ რაც გინდათ ის გჯეროდეთ, მე არ გიშლით თქვენ, ანუ ნებას გაძლევთ, როგორც ღმერთი ყველაფრის ნებას გვაძლევს, გჯეროდეთ იმის, რასიც გჯერათ, ყველა თავის დროზე თავის განვითარებას აღწევს, მაგრამ მე გეტყვით, მე ისიც ვიცი, რომ ქრისტე არსებობდა და ისიც ვიცი, როგორ გამოიყურება. და ისიც ვიცი, სხვაზე რომ მითხრან ქრისტიაო, დავიჯერო თუ არ დავიჯერო. მაგრამ ეს ჩემი საკითხია, ეს ჩემ ჩირჩება და ამაში სხვებს არ შევედავები. თუ კი ადამიანს ჯერა, რომ დავით სირეკიძე ან ვიღაცა არის ქრისტე, ხო? მას ეს შეერა, მე რა უფლება მაქვს რომ უთხრა, რომ არა, ეგრე არ არის. მისი შინაგანი. შინაგანი მის თვითონვე უნდა მოაგვაროს. ასე რომ ხვდლებო, საფუძვლიანი გარკვევა არის საჭირო სახარებაში. ისაუბრეთ ძალიან ხშირად, სწორედ ასეთი კითხვების დასმით. ანუ, ნახე, ადამიანებთან ისაუბრეთ, ხალხს დაასმევინეთ კითხვები და შემდეგ თავადაც იფიქრეთ იმ კითხვებზე, თუ რა კითხვებს დასვამენ ხალხი, იმიტომ რომ ასე ვითარდება ადამიანი. ნებისმიერი მღვდელი, რომელიც მხოლოდ თვითონ ქადაგებს, არის ერთმხრივი. ეს არის უფრო დიქტატორული, ვიდრე ურთიერთქმედებითი, ვიდრე ინტეგრირებული, ვიდრე ურთიერთ განვითარებადი. ურთიერთ განვითარება არის, როდესაც ადამიანები თვითონ ამბობენ ერთს და შემდეგ აძლევენ პუბლიკას საშუალებას, რომ კითხვები დასვან. და შემდეგ ამას კი არ გაურბიან სადღაც, როგორც ზოგიერთი აკეთებენ რა, არა მხოლოდ სულიერ სამყაროში, არამედ ფსიქოლოგებთანაც ხშირად ასე ხდება ხოლმე. არამედ პასუხი გაეცი, ან ვიცი ამაზე პასუხი, მაქვს ახლა, ან არ მაქვს ჯერჯერობით პასუხი და სხვა დროს ამაზე შეიძლება გქონდეს პასუხი, გავცეთ ერთმანეთს პასუხი. ხვდებით? ეს არის. და კიდევ მიეცით სხვებსაც საშუალება, რომ გამოთქვან თავისი მოსაზრება, მხოლოდ უღდლები არ არიან უზენაესი, მეგობრებო. და თქვენ არ დაგაჯეროთ ამაში ვინმე, და ნუ დაგაჯერებთ ამაში ვინმე, რომ მხოლოდ უღდლებს აქვთ საშუალება და უფლება, რომ ისაუბრონ. არავითარ შემთხვევაში ეს არის სატანური. იმიტომ რომ ქრისტე საუბრობდა და შემდეგ სხვების კითხვებს უსმენდა და სხვებს აძლევდა იმ საშუალებას, რომ მათაც გამოეთქვათ თავისი აზრი. თუ გვინდა ვიყოთ დიქტატორები, ყავდეს დიქტატორები და თუ გვინდა ვიყოთ მოაზროვნეები და გავხდეთ ისეთები, როგორც ქრისტე იყო, მაშინ ესე იგი ნებისმიერი ადამიანი უნდა იყოს მჭერმეტყველი, ხო? ანუ მოსაუბრე, როგორც ისეთი მოსაუბრე, ესეთი რომ გამოთქმა შეეძლო თავისი აზრების და ენა არებმევოდეს და ასევე მოაზროვნე, რომ არებმევოდეს აზრების გადაბმა ერთმანეთზე. ასე რომ ჩემი აზრი გითხარით, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ახლა.